5 მილიარდი ლარი არის კაზინოს ბრუნვა და ეს არის ხალხის წაგებული ფული. საინტერესო ფაქტი, კაზინოები და ონლაინ სლოტები აკეთებენ იმაზე მეტ ფულს, ვიდრე მთელი ქვეყნის საქართველოს, მთელი ქვეყნის სოფლის მეურნეობა ერთად. იმიტომ რომ მათი მოდელი აგებულია შენს ფსიქოლოგიაზე. ეს არის საქართველოს სტატისტიკა. აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულთა რიცხვი 10,000-ზე ნაკლები მაჩვენებლიდან გაიზარდა 700,000-მდე. ვინც კაზინოს არეკლამებს რეალურად არის მატყუარი ადამიანები, რომლებიც მაგათ ენდობიან, სთავაზობენ რას. ახალგაზრდებში აქვთ მოპოვებული ნდობა და ამავდროულად არეკლამებენ აზარტულ თამაშებს. ლოგიკა რას ამბობს? ეს არის რეაქციის მეხუთე ვიდეო. სადაც მექნება საუბარი ესე იგი, რაზე ვთქვა, პიროვნება ობიექტი, ვინ არის სამ ვირიშვილზე. ეს არის რეაქციის მეხუთე ვიდეო და ამ ვიდეოში მექნება სამ ბინძურ და უბინძურეს ბიზნესზე. ზოგი ლეგალურია, ზოგი არალეგალური. სხვადასხვა ფორმებით კაზინოს მეპატრონე, რით განსხვავდება ბორდელისგან კაზინო. კითხვას უსვა უბრალოდ და რით განსხვავდება ეს ორი მესამესგან. მესამე არის ბარიგა, ადამიანი, რომელიც ხალხს წამლავს. ზოგადად ეხლა საქართველოში ყველამ ვიცით, რომ ბარიგა მაგრატეხავს, ბარიგობა მაგრატეხავს. ამდენი ბარიგა კი მომრავლდა, მაგრამ ზოგადად ეგეთია რა, ტეხავს ბარიგობა, მაგრად ტეხავს. დიდი, რო გაიგო ვიღაცა რომ ეს ბარიგაა, მაგრატეხავს რა, ეგეთ ადამიანთან არავინ იძმაკაცებს. და რით განსხვავდება ბარიგა ნარკოტიკის გამყიდველი, გამსაღებელი კაზინოს მეპატრონესგან? ფორმა სხვადასხვა. ლეგალურია კაზინო, მაგრამ ფორმაა სხვა, მაგრამ რეალურად ხო ერთ და იგივეა. ამიტომ რით განსხვავდებიან? ეს სამი ერთი და იგივე ფესვს წარმოადგენს. აი ჩამოვაყალიბოთ, ყველა მათგანი განსხვავებული ფორმით, მაგრამ ერთსა და იმავე ფესვს წარმოადგენს, სხვების სისუსტით გამდიდრებას. ერთმა შეიძლება ილუზია შექმნას ლეგალური ბიზნესის, მეორემ კი პირდაპირი დანაშაული ჩაიდინოს, მაგრამ სულიერად და მორალურად და ზნეობრივად ერთი და იგივე ქსელია. ღირსების, ნებისყოფის და სულიერი სიძლიერის წინააღმდეგ მიმართული სისტემა. მოკლედ, აი განვიხილოთ. კაზინო და აზარტული თამაშები. კაზინო ეკონომიკურად კანონიერი ბიზნესის ფორმაა, მაგრამ ფუნდამენტურად დამოკიდებულების გამომწვევი სისტემაა. მისი ფსიქოლოგიური მიზანი არის დოპამინის მექანიზმის ექსპლუატაცია. ტვინში იმავე სისტემას ასტიმულირებს, რასაც ნარკოტიკი. კაზინო და მოთამაშე ზოგადად არის ფსიქოლოგიაში ლუდომანიით ცნობილი. კაზინო არის ლეგალური ნარკოტიკი, უბრალოდ ფსიქოაქტიური ნივთიერებების გარეშე. ქცევითი დამოკიდებულება. ზოგადად საქართველოში ხა ყველამ ვიცით, რომ თვითონ თუ არა თავისი ძმაკაცი ან ნათესავი კაზინომ დაღუპა. ოჯახი დაინგრა, ბევრი ოჯახი დაინგრა კაზინოთი, აზარტული თამაშებით. ძალიან ბევრი ოჯახი დაინგრა. ბევრ ადამიანმა თავი მოიკლა და ამის სტატისტიკები არსებობს. კაზინოს მფლობელი იყენებს ადამიანთა ფსიქოლოგიურ სისუსტეებს მოგების წყაროდ. ქმნის ილუზიას, რომ ადამიანი შეიძლება გამდიდრდეს, მაგრამ მათემატიკურად ეს შეუძლებელია. რეალურად იცის, რომ მისი შემოსავალი სხვა ადამიანების წაგებული ფულია. ხო ხვდებით? კაზინო არის ბიზნესი, სადაც მფლობელმა ყველა ვინც მუშაობს, იცის, რომ ის ფული, რომელიც იქ შედის, სხვების წაგებული ფულია. და რით განსხვავდებიან ეგენი ბარიგისგან? ერთი და იგივე ქსელია. არაფრით არაა ეს განსხვავებული ბარიგისგან პრინციპულად. უბრალოდ სხვადასხვა ფორმებია. ვინც არეკლამებს აზარტულ თამაშებს, ეთიკურად კიდევ უფრო მძიმე პოზიციაშია, რადგან მას შეუძლია აირჩიოს, მოატყუოს ხალხი ფულის სანაცვლოდ თუ უარი თქვას ამ ბნელ ბიზნესზე. მე თუ მაგალითად დავარეკლამებ მაგ ბიზნესს რაღაცა დიდი ფულის სანაცვლოდ, რა გამოვდივარ? თუ ვიცი, რომ ჩემი ძმაკაცები მაგალითად რამდენიმე ძმაკაცი ან ნათესავი ან ვიცი, რომ ვიღაც ადამიანები მაგით დაიღუპნენ და მე მაგას ვარეკლამებ. აი კითხვას ვსვავ უბრალოდ, რით განსხვავდება ეგ, რომ მაგალითად ადამიანებს შესთავაზო, რომ მედი ძმაო, იცი, ნარკოტიკი მოიხმარე რა. ასეთი რეკლამები ფსიქოლოგიურად ადამიანების სუსტ წერტილებზე თამაშობს. ილუზია, რომ მარტივად გამდიდრდნენ. სინამდვილეში კი ნადგურდება ოჯახები, მათი ფინანსები და ნებისყოფა. ვინები არეკლამებენ კაზინოებს და აზარტულ თამაშებს. ესენი ხშირად არიან ცნობადი სახეები, იუთუბერები და სპორტსმენები. და მათი პასუხისმგებლობა მორალური და სულიერი თვალსაზრისით უფრო დიდია, რადგან მათ ნდობა აქვთ მოპოვებული ახალგაზრდებში. თავი ინფლუენსერები რო გონიათ და ესე წარმოაჩენენ თავს, ინფლუენსერი
ხალხზე გავლენას ხო ნიშნავს. ვინც კაზინოს არეკლამებს რეალურად არის მატყუარა ადამიანები, რომლებიც მაგათ ენდობიან, სთავაზობენ რას? ახალგაზრდებში აქვთ მოპოვებული ნდობა და ამავე დროულად არეკლამებენ აზარტულ თამაშებს. ლოგიკა რას ამბობს? ეს არის საქართველოს სტატისტიკა. აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულთა რიცხვი 10,000-ზე ნაკლები მაჩვენებლიდან გაიზარდა 700,000-მდე. ანუ 700,000 ადამიანი არის დამოკიდებული აზარტულ თამაშებზე საქართველოში. წარმოიდგინეთ. სოციალური კვლევებით დაახლოებით ბოლო 10 წლეულის მონაცემებით 10,000-ობით ოჯახი დაინგრა. ასეულობით თვითმკვლელობა უკავშირდება აზარტს. ბოლო წლებში აზარტული ბიზნესის წლიური ბრუნვა 5 მილიარდ ლარზე მეტია. და ეს ქვეყანა, სადაც ნახევარი მოსახლეობა სიღარიბის ზღვარს ქვემოთ ცხოვრობს. გესმით 5 მილიარდი ლარი ბრუნვა საიდან არის? კაზინოს ერთადერთი დანიშნულება და შემოსავლის წყარო არის შესული ადამიანების წაგებული ფული. ანუ საქართველოს მოსახლეობის ფული ჯიბიდან ხელფასი აღებული ფული. აი როგორ უნდა თქვა ისე რომ ადამიანმა უფრო ცოტა მოფხიზლდეს. 5 მილიარდი ლარი არის კაზინოს ბრუნვა და ეს არის ხალხის წაგებული ფული. საინტერესო ფაქტი, კაზინოები და ონლაინ სლოტები აკეთებენ იმაზე მეტ ფულს, ვიდრე მთელი ქვეყნის საქართველოს, მთელი ქვეყნის სოფლის მეურნეობა ერთად. იმიტომ რომ მათი მოდელი აგებულია შენს ფსიქოლოგიაზე, შენს ტვინზე. ცნობილი ფაქტია, რომ კაზინოში არ არის ფანჯარა, რომ ვერ მიხვდე დღეა თუ ღამე. არც საათიან, რომ ვერ გააცნობი, რომ რამდენი დრო გავიდა. მუსიკა არ წყდება, რომ ტვინს არ ქონდეს სიჩუმის მომენტი. სინათლე ერთი ტემპით ანათებს. ტვინი კარგავს დროის შეგრძნებას. სასმელს გთავაზობენ, ყავა ხო არ გნებაოთ, ლუდი ხო არ გნებაოთ, მიმტანები. სულ აქეთ იგი დაბოდიალობენ. რომ ოდნავ დაკარგო კონტროლი. და ყველაზე მახინჯი პატარა მოგება გაჩვენებს თითქოს შენ იგებ. სულ სადღაც ისმის მოგების ხმა კაზინოში. რომ სულ ტვინს აქვს განცდა, ეხა მაგაზე კი არ ფიქრობ, მაგრამ ტვინს ავტომატურად აქვს განცდა. მთელი კაზინოს სისტემა აგებულია ერთ მიზანზე. შენ არ უნდა ადგეს კამიდან. ყველა ბგერა, ფერი, სუნი სპეციალურადაა შექმნილი, რომ შენი ტვინის დოფამინის სისტემა მუდმივად იყოს ჩართული. ეს იგივეა, რაც ნარკოტიკი, უბრალოდ ლეგალური ნარკოტიკია. ანუ კაზინო საქართველოში 5 მილიარდი ბრუნვით არის იმაზე გათვლილი ერთადერთი მიზანი აქვს ის, რომ ადამიანებმა საქართველოს მოსახლეობამ ფული წააგოს და ისინი გამდიდრდნენ. ლეგალური ბორდელია, ანუ ლეგალური ნარკოტიკი იყიდება. სხვა ფორმითაა უბრალოდ. ონლაინ კაზინოები დღეს აღარ გჭირდება შენობაში შესვლა, კაზინო ზის შენს ჯიბეში, ტელეფონში, კომპიუტერში და ერთი თითის მოძრაობა საკმარისია, რომ ფული წააგო. ონლაინ კაზინოები იყენებენ იგივე ტაქტიკას. შეტყობინებები, შენი ბონუსი იწურება, დაგერიცხა ბონუსი, გიგზავნიან მესიჯერს ელფოსტაზე დაბრუნდი, შენი ჯეკპოტი გელოდება და ასე შემდეგ 1000-ნაირი მექანიზმი. მთელი გაწერილი პროგრამა. ანუ 1 ლარის ჩარიცხვა საკმარისია, რომ ჩაგითრიოს აი ამ მექანიზმში. და ამ კაზინოებს, აი ამ ლეგალურ ბარიგებს, ლეგალურ აი როგორ თქვა სწორად არც ვიცი რა. კაზინო, ეხა ხო ხვდებით რამ ხელა ფული ტრიალებს კაზინოში და ყველას აქვს ერთი პროგრამა. ისინი იყენებენ ცნობილ ადამიანებს. იუთუბერებს, ტიკტოკერებს, სპორტსმენებს, ადამიანებს, რომლებსაც ახალგაზრდობა ენდობა. ონლაინ კაზინოები ფსიქოლოგიურად გაცილებით უფრო სახიფათოა. ყველაზე საშიშია, რომ ალგორითმები სწავლობენ შენს ქცევას, როდის წააგე, როდის შეისვენე, როდის ბრუნდები და ზუსტად იმ მომენტში გიგზავნიან შეტყობინებებს. გილოცავ, მიიღე უფასო ბონუსი. ეს იგივეა, რაც ნარკომანს შესთავაზო ერთი უფასო დოზა, რომ ისევ დაბრუნდეს. ამიტომ ვიძახი, რომ ბარიგისგან რითი განსხვავდება ადამიანი, რომელიც კაზინოს არეკლამებს. ეგ იგივეა, რომ ადამიანს შესთავაზო, ძმა, ერთი დოზა ნარკოტიკი რა. და როცა ფული იწურება, იწყება მეორე მახე, სწრაფი გადახდები, კრედიტის ჩარიცხვა, მიკროსესხები, ადამიანი უკვე აღარ აზროვნებს, მხოლოდ უნდა დაიბრუნოს დაკარგული. ასე იწყება სპირალი, საიდანაც უკვე ძალიან რთულია გამოსვლა, ძალიან რთული. თითქმის შეუძლებელია თუ ადამიანმა მთელი რესურსებით არ მოინდომა მაგისგან განთავისუფლება. ანუ რაც წაგებული გაქვს, იმას ვერ თმობ, რა გინდა რომ ამოიღო. წაგებული გინდა რომ ამოიღო და შეეშვა. მაგრამ რანაირად ამოიღე? და ქალაქში გადიხარ და ხდება რეკლამები. გაიმარჯვე, მოიგე შენი შანსი დღესაა და ასე შემდეგ. მაგრამ არავინ ამბობს, რომ იმავე დღეს ვიღაცამ სახლი წააგო, ოჯახი
დაკარგა და ზოგმა სიცოცხლე დაამთავრა თვითმკვლელობით. ყველაზე დიდი ტრაგედია ის კი არაა, რომ ყველაფერი არ არის ფარულად. ყველა ხედავს ქალაქში რეკლამები, ტელევიზიაში რეკლამები, სპორტსმენებს ზედ ახატიათ ბრენდები და სახელმწიფო დუმს. არა მხოლოდ დუმს საშუალებას აძლევს, რომ გახდნენ მილიარდელები. საქართველოში ათასობით ადამიანს უკვე დაენგრა ოჯახი, დაკარგა ბინა, კარიერა, ცხოვრება. როცა სახელმწიფო იღებს გადასახადებს იმ ბიზნესიდან, როცა სახელმწიფო სპორტს, აზარტის ფულით აფინანსებს, ეს უკვე თანამშრომლობაა. და როგორ შეიძლება ერთი და იგივე ქვეყანა ერთ ხელში ქადაგებდეს ჯანმრთელ ცხოვრებას, სპორტს, განათლებას და მეორე ხელით აძლევდეს ლიცენზიას კომპანიას, რომელიც ხალხს ფსიქოლოგიურად ანგრევს და ფინანსურად. ეს იგივეა, რაც ექიმა შხამი გაყიდოს და თქვას, მე ხომ მხოლოდ მოვაჭრევა. და როცა სახელმწიფო ირჩევს ამ მილიარდების მიღებას, ის ირჩევს გარდაცვლილ ახალგაზრდებს, დანგრეულ ოჯახებს და სასოწარკვეთილ ადამიანებს. ეს არის არჩევანი ფულის სასარგებლოდ ადამიანების წინააღმდეგ. და ვინც ამაზე არ საუბრობს და ხმას არ იღებს, ჩვეულებრივი თანამონაწილეა ამ ყველაფრის, ამ სისტემის. და განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ თანხას გიხდის თვითონ ეს ბორდელი, კაზინო და ბარიგები ფულს გიხდიან იმაში, რომ შენ ეს დაარეკლამო. მე ვიღაცა იტყვის, რომ იცი ძმაო, ეხლა აბა სხვანაირად კარიერას ვერ გავაგრძელებ, როგორ ავიწყო კარიერა, აგე ისიც აკეთებს, ისიც აკეთებს. ეგ იგივეა, რომ თქვას ბარიგამ, ნუ რა უქნა ძმაო, ეხლა აბა სხვანაირად ვერ ვიცხოვრებ. ის განსხვავდება კაზინო, როცა თავს იკლავენ მაგის გამო. და შენ მაგას ფულის სანაცვლოდ არეკლამი. ჩემი აზრით, სამი ვერ და იგივეა. თანამონაწილეა რა, როგორ უნდა გაამართლო ეხლა, როგორ უნდა გაამართლო. ეგ იგივეა, აი ადამიანს უთხრა, რომ მიდი რა, ან რაღაცა ნარკოტიკის სახელი დაიწერო და იცით, შეგიძლიათ საიტზე გადასვლა და თამაში. ეს არის ყველას მოვალეობა, რომ ამაზე ისაუბროს და თორე ხედავთ, არაფერი იცვლება. რაღაცა შოუები რო დადგეს საარჩევნოდ სახელმწიფომ, რომ ვითომ რეკლამები აიკრძალა, პირადობის გარეშე ვერ შეხვალ თუ რაღაცა ბოდოები დამიჯერეთ რა, ყველგან მაგის რეკლამები, აი რაც არ უნდა დასერჩო, YouTube-ზე შეხვიდე თუ სადაც არ უნდა შეხვიდე ინტერნეტში, პირდაპირ მოგდის კაზინოებიდან რეკლამები, პირდაპირ მოგდის რეკლამა, რომ მოდი ითამაშეო.